საქართველოში რამოდენიმე წელია მოქმედებს ქვეყნის საკოორდინაციო საბჭო, რომლის ამოცანაც არის საერთაშორისო პარტნიორთან, გლობალურ ფონდთან ერთად სწორად წარმართოს ძირითადი მიმართულებები პრევენციის და მკურნალობის ტუბერკულოზზე და შიდსზე. გლობალური ფონდის დაფინანსება უკვე გასვლის ფაზაში არის, თუმცა ეს ფორმატი, თანამშრომლობის ეს ფორმატი საშუალებას გვაძლევს, რომ სხვა მრავალ აქტუალურ საზოგადოებრივ ჯანდაცვით პრობლემებზე ვისაუბროთ და მივიღოთ კონკრეტული გადაწყვეტილებები. 2013 წელს, რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე ვიცოდით, რომ წინასწარ არის განსაზღვრული, რა თქმა უნდა, ეს გლობალური ფონდის გასვლის კალენდარი და ეს გასვლა ვერ დაიწყებოდა, თუ ჩვენ არ გვექნებოდა შეთანხმებული გარდამავალი პერიოდის გეგმა.